Mediaze, zecolisa da sakmeenobashi kheli sheshlis kidev erti fakti. Mosakhleobis problemebis gasashukeblad dabasuramshi chasul jurnalistebs kvebi daushines. Telekompaniya Trialetis mtkitsebit fizikuri da sitqveri sheuratsqoba jurnalistebs natsionaluri mozdraobis adgilobrvi organizatsiis aktivistma miaqena. Misi vinaoba ukve tsnobilia qopili moçidave Shalva Khachidze. Kameris damtrovi dges metsxri arxis goris ofisis reportiorebsats daemuknen. Tkven mushaobt sadme? Arsad. Aparai. Misi mo mozdro, Khanikova, Khanikov sadats სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა ტელეკომპანია Trialetis გადამღებ ჯგუფს სურამში მიაყენეს. ჟურნალისტები წყალდიდობის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობაზე რეპორტაჟს ამზადებდნენ. მახლაც მიქელაძის თქმით სურამში თავი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა გამოიჩინა. დაგუშინეს ქვები, ესე უხეშად რომ ვთქვათ, რის შემდეგაც ჩვენ იზოლებული გავხდით დაგვეტოვა ტერიტორია. Ერთ-ერთის პიროვნება დავადგინეთ, ეს არის შალვა ხაჩიძე, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის წევრი. გადაღება და დაბის ტერიტორიაზე გადაადგილება მეცხრე არხის რეპორტიორებსაც აგრძელეს, თუმცა საქმე ქვის როლამდე არ მისულა. Telekompaniya Trialetis არ გამორიცხავი რომ ჟურნალისტური საქმიანობის ხელი შეშლისა და ფიზიკური შეურაცხყოფის გამო სასამართლოს მიმართონ. სურამში მომხდარი ინციდენტი ჟურნალისტებზე ზეწოლის გახშირებული ფაქტებიდან ერთ-ერთია. რეგიონებში მედიის წარმომადგენლების სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის ათობით შემთხვევას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და მედია მკვლევარები მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს უკავშირებენ.